მსოფლიოს მრავალგზის რეკორდსმენმა გოდერძი მახარაძემ საკუთარ მიღწევებს ახალი რეკორდი შემატა. რეკორდსმენმა ბათუმის ცენტრალურ სტადიონზე ახალი შედეგი დააფიქსირა. მან კალათბურთის ბურთის თავით კენწვლა 3 საათზე მეტ ხანს შეძლო. ფეხბურთის ბურთით გოდერძი მახარაძეს 8 საათი და 12 წუთი აქვს აკენწლილი, რაც მსოფლიო რეკორდია. ამჯერად მან თავით შედარებით მძიმე კალათბურთის ბურთი აკენწლა. კალათბურთის ბურთის თავით კენწვლის დღემდე არსებული რეკორდი საათი და 44 წუთი იყო. გოდერძი მახარაძემ ეს შედეგი თითქმის ორჯერ გააუმჯობესა. მან კალათბურთის ბურთი 3 საათისა და 12 წუთის განმავლობაში კენწლა. რაოდენობრივად ეს თავით ბურთზე 25 300 ჯერ დარტყმაა. გოდერძი მახარაძემ თავისი ახალი მიღწევები სოხუმის დაცემას მიუძღვნა. საათ 44 წუთი თითქმის გავაურმაგე, რთული იყო, რა ვიცი რა. 13 120 იყო და ახლა ვკენდე 25 000-ზე მეტი იქნება. რამდენი აკენწლეთ? 25 000-ზე მეტი, ზუსტად არ ვიცი შედეგს კომისია დაადგინს. ეს მსოფლიო რეკორდი მიუძღვენი ჩვენს აფხაზეთში დაღუპულ გმირებს და ოსეთში დაღუპულ გმირებს. ღმერთმა ნათელში ამყოფოს მათი სული. და ღმერთმა მალე გაერთიანებული ვნახოთ ჩვენი საქართველო, გამაყოს ჩვენი ქართველები.